გორში ბარნოვის ქუჩის მიმდებარედ მტკვრის მარცხენა სანაპიროზე ნაპირ სამაგრი სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში შენდება 92 მეტრიანი დამცავი კედელი. სანაპიროს მოწყობაზე 2 მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯება. აღნიშნულ ქუჩაზე მოხდება საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაც, რის შედეგადაც ერთმანეთთან რომელაშვილებისა და გურამიშვილის ქუჩა დაუკავშირდება. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ ქალაქის რამდენიმე ქუჩაზე საგზაო მოძრაობა განიხორციელდება, რაც ხელს შეუწყობს ქალაქის სატრანსპორტო საშუალებების სწრაფ და შეუფერხებელ გადაადგილებას. ეს იყო გაუვალი ქუჩა, ხედავთ თუ რა მდგომარეობაშია. კეთება ნაპირსამაგრის მიმდინარეობს, ნაპირსამაგრის სამუშაოები, ასევე აქ მოეწყობა ფეხსავალი, ძალიან ლამაზი ბულვარი, ასევე სკვერი გაკეთდება, იქნება მანქანების სავალი ნაწილი და ასევე ველოსიპედების სავალი ნაწილი იქნება. მიმდინარეობს დინარის გადაგდება მეორე მხარეს და ცოტა შრომატევადი საქმეა, მაგრამ ერთ კვირაში ალბათ დავამთავრებთ თავიდან ბოლომდე, შემდეგ ფუნდამენტის გათხრაზე გადავდივარ და დაბეტონებას დავიწყებთ. აქედან იმ ხიდამდე კეთდება 11 მეტრიანი კედელი 6 მეტრი სიგანის ფეხით. დასაქმებული ყავს ძირითადად ადგილობრივი ტექნიკა, ადგილობრივი აქ მაცხოვრებლები, თანამშრომლები და როდესაც ბეტონის სამუშაოებს დავიწყებთ, კიდე ალბათ 15 კაცს დავასაქმებთ.